ახალი კვლევის შედეგები ვის მისცემდით საპარლამენტო არჩევნებში ხმას ამ თემაზე ერთ-ერთმა ამერიკულმა კომპანიამ გამოკითხვა ჩაატარა. გამოკითხვის მიხედვით ცნობილი გახდა, რომ ქართულ ოცნებას ხმას გამოკითხულთა 42% მისცემდა, ნაციონალურ მოძრაობას კი 41%. ამერიკულმა კომპანია პენშენ ბერლანდმა საქართველოს მოსახლეობის ნაწილი 3-დან 15 ივლისამდე გამოკითხა. სულ გამოიკითხა 1980 ადამიანი. ამ ადამიანებმა პასუხი გასცეს კიდევ რამდენიმე შეკითხვაზე, მათ შორის ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევის, საქართველოში დემოკრატიის დონის, პოლიტიკოსების ცნობადობის, სამუშაო ადგილებისა და მცირე და საშუალო ბიზნესის შესახებაც. შეგახსენებთ, რომ პენშონ ბერლანდი მარკეტინგულ კვლევებში მსოფლიოს ერთ-ერთი მოწინავე კომპანია. ის 11 ქვეყანაში მუშაობს და თანამშრომლობს ისეთ კომპანიებთან, როგორებიცაა Microsoft, Intel, Ford Motors. პენშონ ბერლანდმა საქართველოში კვლევა ორგანიზაცია ევროპული პლატფორმა დემოკრატიის განვითარების დაკვეთით ჩაატარა. Young people here. კვლევებმაც ხატყო, რომ ბევრ ადამიანს კითხვებზე პასუხის გაცემის ეშინია, რომ გაცილებით მეტი ოპტიმიზმია ახალგაზრდებში, ვიდრე ასაკოვან ხალხში. შეიძლება ადამიანები არიან პროვოცირებულნი ცვლილებებზე, მათ სურთ, რომ სხვა რაღაცეებიც გაკეთდეს. რა თქმა უნდა, სოციალური პრობლემა დომინირებს, უფრო მეტად ვიდრე ჯანდაცვის პრობლემები.